დღეს ვაკეთებთ აფხაზურას. რა თქმა უნდა, აფხაზეთ საქართველოს განუყოფელი ნაწილია და მისი კულინარია კი ერთ-ერთი გამორჩეული. ჩვენ წავიღეთ აქედან ერთ-ერთი საუკეთესო კერძი. მე მოგიმზადებთ ჩემებურ ვერსიას. დამჭირდება საქონლის ხორცი. აი წინა მხარე უყურე, აი ეს პირო, აი ორი სალა, ბადექონი, ოწახური, კონდარი, ხმელი ქინძი, უცხოსუნელი, წითელი დაღერღილი ციცაკა, შავი პილპილი, ხახვი, ნიორი და მარილი არ მოვაკეთებ. ახლა გადავიდეთ მომზადების ნაწილზე, გავთავებთ კარტოფილი და დავადგათ ცეცხლზე, რომ სხვა რამეებს მიხედოთ. დავიწყოთ ხორცის დამუშავება, ჩამოტარება. თავიდანვე ჯობიათ ყველა ინგრედიენტი შეაზილო ხორცს და შემდეგ უკვე თუ რაიმეს დამატება დაჭირდება, არში შეგიძლია გადაულიო, შეკმაზო და მიიყვალო ბოლო კონდენციამდე. მნიშვნელოვანი არის აფხაზურას ფარშის ორჯერ ჩამოტარება, იმიტომ რომ წებოვნება უფრო კარგი აქვს, უფრო კარგად ერევა ერთმანეთში და ესუნელებით მეორეთაც რო ტარდება, უფრო კარგად გაჯერება ხდება ამ ყველაფრის. ბადექონის გადახოვის შემდეგ ცოტა ხანი გავაჩეროთ და მივხედოთ ბროწეული სოუსს. პირველ რიგში თუშავთ ხალხს და ნიორს და შემდეგ უკვე ჭირდება კონიაკი, რომელიც ძალიან კარგ არომატებს ტოვებს და ხელს უწყობს ხალხს უფრო მეტად დაკარამელიზდეს და კარგ ფერზე მიდეს. ამიტომ უკეთებენ ხოლმე კონიაკს და არა მარტო ეფექტისთვის და ცეცხლისთვის. ფლამბირებას რო გავაკეთებთ, შემდეგ უკვე დავასხავთ ბროწეულის წვენს, რომელიც გამოვწურეთ ელექტროლუქსის წვენის საწურში. 1-2 წუთი ვაცადოთ, რომ იდუღოს. შემდეგ დავამატოთ ცოტა კამა, წვრილად დაჭრილი. დაგჭირდება აუცილებლად კარტოფილის სახამებელი. შევასქელოთ და უნდა მივიღოთ ბლანტი მასა, არც სქელი და არც თხელი. ძალიან კარგი იქნება 20-30 გრამი პარაქი. გადმოდგმულზე ოდნავ შეგრილებული როცა არის ამ კარაქის ჩამოტება, იმიტომ რომ უფრო კარგ სასიამოვნო ფერზე სვამს და კარაქი ამ სოუსს აძლევს ძალიან ისეთ სიპრიალეს. სანამ შეწვის პროცესზე გადავალ, პიურე გავაკეთე. მასში უნდა გაურიოთ რძე, კარაქი და ცოტა ტრუფელის პასტა. ჯონჯოლი, რომელიც უკვე შეზავებული გვაქვს ხახვთან, ქინცთან და ამჯერად გამოვიყენებ მიკრომწვანილი. ბევრს გონია რომ მარტო დეკორაციაა, თუმცა მას აქვს თავისი გემონური თვისებები, ამიტომ მე მაქვს აღებული ბოლოკის და წითელი კომბოსტოს მიკრომწვანილი, რომელიც ძალიან უხდება ჯონჯოლსაც და აფხაზურასაც. გადავიდით შეწვაზე. წაფა კარგად გავაცხელოთ, არაკეთებსი აუცილებლად და უფრო გემრიელი გამოვიდეს. მე ცეცხლზე დავიწყოთ ამ ყოველთვის შეწვა. ვაცდით რომ ორივე მხარე ძალიან კარგად დაიბრაწოს, კაიფერი მიიღოს. კარგად რომ შეიწება, შევჭამთ მერეს უყვარდა.